Biznesi ეროვნული ჯილდოს მფლობელი ომეგა ჯგუფის დამფუძნებელი ზაზა ოქუაშვილი გახდა 2016-2017 წლების საუკეთესო კომპანიად ომეგა ჯგუფი დაასახელეს. Media Holding, Georgian Times-ისა და კომპანია Gorbis დაჯილდოების მე-18 ცერემონიაზე ნომინაციაში საქმიანობის სტაბილურობა, ეფექტური მენეჯმენტი, ახალი სამუშაო ადგილები და გლობალური პროექტები გამარჯვებულად ომეგა ჯგუფი და მისი დამფუძნებელი ზაზა ოქუაშვილი დაასახელდა. Цилат ხუდა პატევი ყოფილიყავით წარმომადგენელი ომეგა ჯგუფისა, რომელმაც ნომინაციაში სტაბილური ბიზნესი, ახალი სამუშაო ადგილები და გლობალური პროექტები მიიღო ჯილდო. მე მინდა მიულოცო ბატონ ზაზას ეს კიდევ ერთი ახალი აღიარება. ასევე მინდა მიულოცო ჩვენი მრავალრიცხოვანი კოლექტივის თითოეულ წევრს